ხმაური იყო გუშინ საღამოს ფოთის ცენტრალურ კლინიკურ საავადმყოფოში, სადაც 85 წლის ლიანა ბენიძე გარდაიცვალა. როგორც გარდაცვლილის ოჯახის წევრები აცხადებენ, მისი გარდაცვალება სამედიცინო პერსონალის მხრიდან უყურადღებობამ და არაპროფესიონალიზმმა გამოიწვია. მოგვიანებით მდგომარეობა იმდენად დაიძაბა, რომ ადგილზე საპატრულო პოლიციის რამდენიმე ეკიპაჟისა და კრიმინალური პოლიციის ბრიგადების გამოძახება გახდა საჭირო. საავადმყოფოს მედ-პერსონალი მომხდართან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. ბენიძის ოჯახის წევრები ექიმების წინააღმდეგ იურიდიული დავის დაწყებასაც აპირებენ. მცხედარი ამ დროისთვის ქუთაისის პროზექტურაში ექსპერტიზაზეა გადასვენებული. ინსულტის ნიშნებით, როცა მოვიყვანეთ აქ, უთხრეს, რომ ისე მოწამლა არისო. ხო და ისე დაალევიეს წყლები, მეტი არანაირი არაფერი. ესე მოკლეს ადამიანი, აი მოკლეს ადამიანი, უნდა დაისაჯოს, ვინც ეს გააკეთა. ჩვენ ვითხოვთ ამას.